ეს კერძი, რასაც აი მე ვაკეთებ დღეს, არის ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი კერძი და ეს შეიქმნა ნიუ-იორკში მანჰეტენზე ცხოვრობდა ორი მეგობარი ქალი, დაქალები რა. და იმათ რეცეპტი არის ეს და ქვია ეს ჩიკენ მარბელა. ცოტა გრძელი ისტორია აქვს ამას, ახლა თავს არ შეგაწყენთ ამ ისტორიისთვისაც და გაინტერესდება, შეიძლება აი ზუსტი და წვლილებითი რეცეპტი იხილოთ Google-ში, ესე ქვია ჩიკენ მარბელა. და ინგრედიენტები რაც შეეხება არის, მოიყვანე ცოტა ახლოს. აი ეს არის, აი მოდი ცოტა ახლოს, ყავისფერი შაქარი, კაპრი, capers, კაპერი ხო, ნიორი, შავი ქლიავის ჩირი, მარილი გემოვნებით, თეთრი ღვინო და თეთრი ღვინის ძმარი. თეთრი ღვინის ძმარი და ზეითუნის ზეთი აუცილებლად, დაფნის ფოთოლი და აი ესე ოხრახუშს ცოტა მსხვილად დაჭრის მოვაყრით. მერე როცა მომზადდება კერძი, მერე ცოტა წვრილად დაჭრის, უფრო იმას ზემოდან მოვაყრით, სანამ სუფრაზე მივიტან, სუფრის მიტანამდე და ძალიან გემრიელია, მოკლედ რაღაცა ნიორის გემოც აქვს, ოღონ ცეთი მძაფრი არა, ვისაც ნიორი არ უყარს, მათთვის სულიად მისაღებია ეს კერძი და აი რაღაც საოცარი გემოები აქვს რა. ეხლა ამას ესე დავუზელავ ერთმანეთში, ერთ-ორი საათი გავაჩერებ მაცივარში. ხო, პილპილიც უნდა დამავიწყდა. და 1-2 საათი ეს მაცივარში გავაჩერებ. ანუ ჯობია რომ 2 საათი კი არ გააჩერო მაცივარში. გაჩერდეს წინა საღამოთი რომ დაამარინებდო და მეორე დღისთვის რომ გააკეთო რა, უფრო გემრიელია თქმა უნდა, როგორც ყველა კერძი. მეორე დღეს რომ უფრო გემრიელია ხოლმე და არის აი იდეალური. ეხლა ამას გავაჩერებ, შემდეგ შევდგავ ღუმელში და დასრულებულ ვერსიას დავდებ დანიელის პეიჯზე, დანიელი ვაინერის პეიჯზე და ვისაც დაგაინტერესდებათ, გთხოვთ რომ ით იხილოთ აი სული ვერსია, რომელსაც შეუხამებ ასევე დანიელის რომელიმე ღვინოს, სავარაუდოდ ქვევრის ღვინოს. ძალიან დიდი მადლობა და გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი. Please subscribe my channel. I just want to say a few words for my friends who are not in Georgian speaking that this dish I'm making is called chicken marbella and it's from the Silver Palette cookbook which was created in Manhattan by two friends and so on and so forth. So for detailed recipe please Google recipe for chicken marbella. It's delicious. Thank you. Subscribe my channel Wild Georgia!